მოწამეთობა სახალხო რელიგიური დღესასწაულია, რომელიც ყოველწლიურად ოკრიბაში 15 ოქტომბერს მოწამეთას მონასტერში იმართება. ეს დღესასწაული ასევე საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მიერ წმინდანებად შერაცხულ არგვეთის მთავართა დავით და კონსტანტინეს ხსენების დღეა. ამ დღის აღსანიშნავად მორწმუნენი ოკრიბაში საქართველოს სხვა კუთხეებიდანაც ჩამოდიან. Მათ შეუძლიათ გაიარონ მოწამეთას ტაძრის გვირაბში, სადაც ტრადიციულად სურვილის ჩაფიქრების შემდეგ პატივს მიაგებენ დავით და კონსტანტინეს წმინდა ნაწილებს. მოწამეთობის დღესასწაულზე მონასტერში საზეიმო ღვთისმსახურებას ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელი რობიზონ გვენეტაძე ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოთა სხვა წარმომადგენლებთან ერთად დაესწრო. მან ოკრიბელ ხალხს ჩვენი კუთხის რელიგიური დღესასწაული მოწამეთაში მიულოცა. Ეს ეკლესიას ბევრი ესეთი გმირი ყავს, მაგრამ ჩემი გადასახედიდან მთელი ჩემი ბავშვობა სიღრმე ამ ტაძრის ეზოში გვაქვს მოლოცვილი და დღესაც ბედნიერი ვარ, რომ საშუალება მაქვს ჩემს ოკრიბელებს, ჩემს ტყიბულს და სრულიად საქართველოს მიულოცო ერთ-ერთი უდიდესი დღესასწაული, მოწამეთობა. ბედნიერება უსურვო, ჯანმრთელობა უსურვო, გამთლიანება უსურვო საქართველოს და აორძინება უცხო ქალაქს, ტყიბულს, ოკრიბის მხარეს და მთელ საქართველოს. სრულიად საქართველოს, ჩემს ტყიბულს, ტყიბულის მოსახლეობას მინდა მიულოცო წმინდა დიდმოწამე კონსტანტინე და დავით ხეიძეების ხსენების დღე. ეს არის ნათელი მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა იღვაწოს ადამიანმა და იცხოვროს თავის ქვეყნისათვის და თასდოს თავის სამშობლოს სამსხვერპლოზე. მინდა ყველას მილოცო, ყველა ქრისტიანს, ყველა მართლმადიდებელს და ყველას ფარავდეს უფლის მადლი. მთელ საქართველოს მაცხოვრებელს მოულოცა დღევანდელ დღეს წმინდა მოწამეთა დღესასწაულს. Да, პირველში საქართველოს მშვიდობა და ერთიანობა. გილოცავთ მოწამეთობას, მრავალს დაესწარით და სულ ბედნიერი დღეები გქონოდეთ. წყალდუბოდან საგანგებოდ ამისთვის ჩამოედით. ბუნებრივია, ყველა ქრისტიანი აღნიშნოს ამ დღესასწაულს და მათ შორის ჩვენც. სრულიად საქართველოს მიულოცავ. დავით და სიმონ კონსტანტინე მხეიძეების წმინდანების დღესასწაულს რას უსურვებ? გამთლიანებას, ჯანმრთელობას, დღეგრძელობას. ყველა ქართულ ოჯახში ხვავსა და ბარაქას, სულიერ სიმშვიდეს, რაც მთავარია. გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს, სრულიად საქართველოს ფარავდეს ეს წმინდა დღესასწაულის მადლი და რა ვიცი, ყველაფერ საუკეთესოს უსურვებ ჩვენს ქართველერს. დღესასწაულის ტრადიცია მე-18 საუკუნიდანაა ცნობილი. გადმოცემის თანახმად მოწამეთა სწორედ იმ ადგილზეა აშენებული, სადაც დავით და კონსტანტინე მხეიძეები მურვანყრუს შემოსევის დროს აწამეს. დავით და კონსტანტინეს წმინდა ნაწილები დაკრძალეს მდინარე წყალწითელას ნაპირზე მდებარე მურვანყრუს მიერ დარღვეულ ეკლესიაში. ეს ადგილები დიდი ხელმწიფის ბაგრატის მეფობამდე დაფარული იყო. ამ უკანასკნელმა სამარხზე ააშენა მონასტერი და ხარების ეკლესია, რომელშიც დიდ მოწამეები შავი ძვირფასი ლუსკუმით დაასვენა და მლოცველთა თაყვანისსაცემლად ცხადად გამოაჩინა უხრწნელი სხეულები. ხოლო მათ მოსახსენებლად და სადიდებლად წმინდა ეკლესიამ დააწესა 15 ოქტომბერი.